ორმოცდამეცამეტე სკოლიდან გარიცხული მიხეილ ალექსიძის სასამართლო პროცესი ოფიციალურად შეწყდა. მოსწავემ სარჩელზე, რომელიც გარიცხვის აქტის ბათილად ცნობას ითვალისწინებდა, უარი თავადთქვა. არასრულ წლოვნის გადაწყვეტილებას თავდაპირველად სასამართლოში მისი წარმომადგენელი დედა ეწინააღმდეგებოდა, თუმცა საბოლოოდ შვილის აზრი გაითვალისწინა. ალექსიძის ადვოკატები სხდომის დასრულების შემდეგ პრეზიდენტის განცხადებასაც გამოეხმაურნენ. 16 წლის მიხეილ ალექსიძემ საქმის წარმოების შეწყვეტის მიზეზად თავისი სულიერი მდგომარეობა დაასახელა. ალექსიძის ადვოკატები გადაწყვეტილებას ღირსეულს უწოდებენ. მან განაცხადა, რომ მან იცის, რომ ის მართალია ღვთის წინაშე, თავისი თავის, თავისი სინდისის წინაშე, თავისი თანატოლების წინაშე და მას არ სჭირდება სხვა გზა, მათ შორის არც სასამართლოს განხილვა იმისათვის, რომ დამტკიცდეს თავისი მისთვის საკმარისია ის, რომ მისი სინდისი სუფთაა. Процесис დასრულების შემდეგ 53 სკოლის დირექტორი მხოლოდ ერთი განცხადებით შემოიფარგლა. მიხეილ ალექსიძემ უეცრად უარი თქვა სარჩელზე. კაცო მისი პირადი გადაწყვეტილება მოზარდის კანონიერი წარმომადგენლებიც დაეთანხმნენ ამას და მე ვთვლი რომ ეს არის მისი სინდისის გადაწყვეტილება. მოსწავლის ადვოკატები პრეზიდენტის იმ გამოსვლასაც გამოეხმაურნენ, როცა მიხეილ სააკაშვილმა ალექსიძე ხულიკნად მოიხსენია. მათი თქმით, ამ საქციელით სააკაშვილმა უდანაშაულობის პრეზუმცია დაარღვია. ვიდრე სასამართლოს არ აქვს განაჩენი გამოტანილი ან გადაწყვეტილება გამოტანილი კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით, არავინ არ არის უფლებამოსილი და არავის არ აქვს უფლება მისცეს შეფასება სასამართლოს გადაწყვეტილებამდე, ამა თუ პიროვნების, ამა თუ მოქმედებას სამართლებრივი შეფასება და მით უმეტეს ქვეყნის პირველ პირს. მიხეილ ალექსიძე 53 სკოლიდან ოქტომბერში დირექტორის სიტყვიერი შეურაცხყოფის მიზეზით გარიცხეს. მას შემდეგ არასრულწლოვან სკოლაში არ უვლია. განათლების სამინისტროს ინფორმაციით ის 77 საჯარო სკოლაშია რეგისტრირებული. თუმცა რომელ სკოლაში განაგრძობს მიხეილ ალექსიძე სწავლას, ოჯახს ჯერ არ გადაუწყვეტია.